არის გადაცემა საქმელი. მე ჟურნალისტი ირინა პურიავა და დღეს წარმოგვიდგენ. პატიმრობა ქართულ კანონმდებლობაში არარსებული დანაშაულია. Medii წარმომადგენლები, სამოქალაქო საზოგადოებისა და ოპოზიციის პოზიცია მედია მენეჯერის დაკავებაზე ერთიანია. თავდასხმა კრიტიკულ მედიაზე და საკუთარო გადაწყვეტილება ევროკავშირის წევრობის გზაზე. ეს არის ყველაზე ადამიანის პრობლემა, ისაც სულს. Martoli partiști, medii brutală, criticul și credit că de săcenă, martoli stadiule de politici de bisteloba, dar și ameli partiilor de bistocilici, uțoili nasebi, stăpni proiecte dispoziție. Romelis ერთ მნიშვნელოვნად ქართველების პოლიტიკების ხელობას უნდა შეფასოს. საკანონმდებლო ცვლილებები ერთ მნიშვნელოვნად. ჩასწორება თვითმმართველობისა და საარჩევნო კოდექსზე. რატომ ემუქრება უპირატესობა შუალედური არჩევნების არჩეულ მაჟორიტარს საკრებულოს სხვა წევრებთან შედარებით. როგორ დაძლევს კრიზისს საკანონმდებლო ცვლილებების საკრებულოებში? შეიძლება ფაქტორის წარმომადგენლობის ორგანოში და რადიკების წინაშეწება ხალხისნება. დღისა და კვირის მნიშვნელოვანი ცემების ანალიზი და შეფასებები გადაცემაში საქმელი ირინა პურუასთან ერთად. საქართველოში თავის თავისუფალ სისტემას ისევ უწევს. ძინამდგომარეობაშია მედია. კრიტიკული სივრცეების შესანარჩუნებლად ჟურნალისტები ისევ ქუჩაში გამოვიდნენ. Medii წარმომადგენლები ამჯერად რუსთავიორის ყოფილი ხელმძღვანელისა და მთავარი არქივის გენერალური დირექტორის ნიკო ზარამიას გათავისუფლების ციხეა. Media მენეჯერი განაცხადებს უფლებამოსილების გადამეტების ორ ეპიზოდში. Telekompanii-ის 6 მილიონი და 63,900 ზიანის მიყენებაში. Telekompanii-ის სარეკლამო დროის ხარჯზე მიერად ღირებული ავტომობილის მიღებაში. Ორივე ეპიზოდი მოსამართლემ უფლებამოსილების ბოროტ გამოყენებას შეაფასა. Ისე სამართლის კოდექსის 204 მუხლით. Და ნიკა პარამიას კომპანიისთვის ზიანის მიყენებისთვის ჯარიმა 50,000 ლარი დააკისრა. Ეგრეთ წოდებული ავტომანქანის ეპიზოდისთვის კი პატიმრობა მიუსაჯა. Პატიმრობამ, როგორც უფრო მძიმეს სასჯელმა, ჯარიმა სამხა. მიმდინარე პროცესები მხოლოდ ხელისუფლებაში მიაჩნიათ ერთი კონკრეტული მენეჯერის წინააღმდეგ წარმოებულ სამართლებრივ დავას. Კრიტიკული მედიის წარმომადგენლები, სამოქალაქო საზოგადოებისა და პოლიტიკოსების დიდი ნაწილი, დემოკრატიული პროცესების საგარაჟოზე მყოფი სხვა ადამიანები, პროცესებს დემოკრატიის წინააღმდეგ ბრძოლას, ხელისუფლებისთვის არასასურველი მედიების განკაცუმების მცდელობა და ევროკავშირის წევრობის გზაზე საკითხო გადაწყვეტილება დაიცამა. სადაც ოთხი ტელევიზიის წარმომადგენლებმა, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩევლებს, დერეკ სოლეს წერილი გადასცეს. Manam de medii, წარმომადგენლებმა საქართველოს პრეზიდენტთან მოიწვიეს შეხვედრა. თავისუფალი სიტყვარო მდგომარეობაშია ეს მედიის თავისუფლების ინდექსის კარგად ჩანს. საქართველომ წინაწყოსთან შედარებით უკან დაიწია. Სასთან ქართული მედიის თავისუფლება 71.36 მეასები ქულით შეფასდა და ქვეყანა რეიტინგში მე-60 ადგილს იკავებდა. ეს მდგომარეობა 12.6 მეასებით არის დაუარესებული და 180 ქვეყანას შორის 99 ადგილზე გადავინაცვლეს. Პრესის თავისუფლების მსოფლიო ინდექსი საერთაშორისო ორგანიზაციის რეპორტერების საზღვრების გარეშე ყოველწლიურ რეიტინგს წარმოადგენს. რეიტინგი ქვეყანაში ჟურნალისტების დამოუკიდებლობასა და თავისუფლების ხარის და მათ მიმართ ხელისუფლების წარმომადგენელთა დამოკიდებულებას აფასებს. ორგანიზაციის ბოლო ანკარაში საქართველომ პოზიციურად 29 საფეხურით დაიწია უკან. რეპორტერების საზღვრების გარეშე ნიკო ზარამიასთან დაკავშირებული განაჩენის გადახედვას იწყებს, რომელიც ორგანიზაციის შეფასებით მიზნად ისახავს კრიტიკული ჟურნალისტების დასვენებას. მედია მენეჯერის თავისუფლების აღკვეთის აღკვეთის მიზნია სხვა დამოუკიდებელი მედია საშუალებების მიმართ გაცილებას და მუქარად აღიქმება. ასეთია საქართველოს მოქმედი სამოქალაქო საზოგადოების ნაწილის პოზიცია. 20 არასამთავრობო ორგანიზაცია ერთობლივ განცხადებაში წერს, რომ კრიტიკული მედია საშუალების გენერალური დირექტორის მიმართ გამამწვანებელი განაჩენის გამოტანა, მათ შორის მენეჯერული გადაწყვეტილების მიღების გამო, წარმოადგენს შერჩევითი გამოძიების სისხლის სამართლებრივი დევნის და მძლავრები ინიციალებების კიდევ ერთ მაგალითს, რამაც შესაძლოა უარყოფითი გავლენა მოახდინოს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესზე.
თბილისში საქალაქო სასამართლოს მიერ 2022 წლის 14 მაისს მიღებული გადაწყვეტილება და ნიკო გარამიანის თავისუფლების აღწერის მიზნად აღიქმება როგორც გაფრთხილება და მუქარად და დამოუკიდებელი მედია საშუალებების მიმართ. რასაც შეწყვიტონ, ხელისუფლების საქმიანობის კრიტიკულად გაწყობა. Ar fi astfel, felicitări cu controlabilă funcție. Dar uarifan felicitări cu arăta surorii faptului că se va dobândi de mitanate. Iar ea s-a mohaut să se va dobândi de mergam să le dobândi să le dobândi. Nică doar am nevoie de a vedea că se va dobândi să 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 Ustavierii scoțului sămbrănelii sunt pavariații generalului directorului NIMAS. Sakalakos Sasamatlos Mier Gamotanul Ganekinze, autoritetul Sasamatlos Organizația, Amnesty International Research. Amnesty International este rămadarii susfătăbuli imis, randenat arii să-i stacme politicul admotivirebuli. Domenic Miznia Dishafar și scusa de Gamohatu Salusic Research Club. Internetul s-a usit novalului sămbrănelii, Claire Oblesului, Vitaribat Astria Fasus. Imed gatcuebuli vas, pavariații generalului directorului. Nică doar nu e capat în rădic doamnă. Nici britanesi, tari sufali medii să gără dozea. Tari sufali medii, dar se mocă la credi, vor să plebăm, ca cu tari democratul nu uflăbui în afor cele văd. Jurnalistele de tari sufali sunt cu agansole de criticul medii, dar să fac încerc cu să se armăține. Acția galima să batnice. Rasa vădem să-i sufle bătnice. Stelării, hați și tema, vor ești rat ardi bici de acasă. Ar fi stagnoză, ușa cu ziua sa amăție privată. Am văzut culturist ministru. Ciatulian Camata de Trăsă Strasburg s-a samărcat și dară în indinareu, da. Inspira de ce da dară în mică varamia rusablori, generalului directorul vizorului, s-a alăzut în lucru s-a înșobit și strații pentru că dacă ați misie de apăzină bun pentru companie. Misie a zis mi-e zis și orăm că varamia hărbăi budă, Strasburg și dava vor multe da. Nu vreau că Robert Polsic să-l scrivă să aducă de zis divina trăit arestul. Să mi-a zis că se toma cu drept medicina în vezi în indinare om, om arbutodet. Septomatul de a mău de vă mediază felicitării Pavdasma, dar Pavdasma ar da vina ca. Dar Pavdasma le dic gama să le vă felicitării. Septomatul criticul lui Atrona de Sfânt, adic gama de gură baze, minus ca la vizele, o fide o fădui de septomatul Europului Democratului și Nambes, merizele, cenis și cunis ca la vizele. Tu încă te simă mă lucrurile, ar vizele, mas mai sunt ca la vizele, vin dumneavoastră ca să le se învăța ceva. E procese de cât și specialitul la vizele. Radmire de agresia medii în ambe, dar atomarii s-au zis procese de rasist acum în copii. Am să te scăpte din cele care să ne spiru în acest sus, sunt decât va fi s-a trebuit să se buvi care bat, ca ești hmisit ca de gnoz, ca ca nu-mi dobloc să le lebez ca va analizat. Când a studiat și în copii în jurnalistă din Maria Mercoagem, redactorii s-a zăgat odrii m-au spus de satări televizie și odar adiuși, că n-a zis vreo reflexului, pac metri să analizic o să mă găsau medici tot și de reform a adiuvat de hrit, inițit vom să tu profesor Stivar, mai am inda, mai scuendan Davico, ce în guștinați ca vedicare. Procese de romosat, media și s-a măcalat o să aducă de urmă și în cu durășați la criticul s-a fi față să-ți povedem, dar procese de romani aseve, aseva diplomatului și muscridan. Este aseva de are în scola cele cu clăbisă, cum s-a mai scasă cu diara feria. Jurnalist edis muscridan, o fost mult igam la câteva romani, mă vizionat, irădat conștit. Rad o chestiu atasă cuenda, perspectiva și rad o mare să-i spate. Mă găsa am văzut că nu s-am zis la cură, dar chiar când am zis să-i sali pe procesul ăla, că-mi zile, au dat să-mi zică de obicei am și în tine, deci se trebuie băle, așa că pe ce are cost, o să se vede gori ce înțe, și nici am găm. Cum gavi are, tu am rău negat, cum gavi are, tu am rău etape, am fost anunțe, îmi s-a zis că sunt cuile bebi, copilul cu cuile bebi, mă uitam, au cătăsit mama vale. Da, ce am eu zis, sunt havare, și eu zic, mi-am obașit, are cuile bebi, da. Am cuile bebi, m-am eu de urmă, tot în cameră, bebi din acolo, cuile bebi, care sunt problemele cele mai bune, o să mă ceri socialuri, am spus că zic, uita, ești vreo mudmiva, că sunt cuile bebi, am zis, am probleme de scamă. Dar pe respirare, ba, e să-l arăt, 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 e
Ai spus că ai
იმესი შეჭრა, მაესტროზე თავდასხმები, 25 არის გაცისვა, მაუწყებლობის შეჭრა, ბევრი სამწუხაროდ მოგიმრავდა, ხო? ასეთი და ნაგებობამ ძალიან კარგად თქვა ჩვენ და ხელისუფლებას უწევს გამართლება იმ ადამიანებისა, ვისაც დიდი ზეწოლის შედეგად აღიარებენ იმ დანაშაულს, რომელიც მათ არ ჩაუდენია. როდესაც ასეთი მაგალითები არის სახეზე, როდესაც მედიასთან ომი, აი ისტორიაში არსებული პრაქტიკით, მსოფლიო პრაქტიკით არ მოუგია არსებ ხელისუფლებას, რა შეიძლება იყოს მიზანი ახლა იმ ადამიანებისა, იმ ჯგუფისა, იმ მართველი ელიტისა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ამ პროცესების უკან? Ეს აუც ანგიზისტად მედიასთან ომი არავის მოუგია და იმიტომ ეს არის საზოგადოებასთან ომი და აუცილებლად წააგებს საზოგადოებასთან ომში. ოღონდ ეს შეიძლება იყოს დროში გაწევილი პროცესი, გააჩნია უზურპაციის რა მსხვილი მასშტაბი იქნება. Да тут и ყველა ის ინსტიტუცია რაც არსებობს ქვეყანაში, სადაც შეიძლება ასეთი შეთქმა იმას უკვე დააფსობს მართველი გუნდი, მაშინ აღარ დარჩება. მართველობა განსამსხვილოს სიცოცხლე გარდა იმისა აღარ დარჩება არაფერი, რაღაც გადატრიალება, ამბოხი სერიოზული დაპირისპირება მოხდეს საზოგადოებაში, ვისაც ჩვენ ყველას გვესმინა და არავის არ ხსოვს. Мы პირადად არ ვარ პერსონალურად ნიკა გვარამიეს თან კლუბის წევრი, მაგრამ მე ვარ კრიტიკული მედიის მხარდამჭერი, რომელიც ნიკა გვარამიეს ხელისუფლებაში ყოფნის დროს კრიტიკულ მედიას უწევდი მხარს და ახლაც უწევ კრიტიკულ მედიას, იმიტომ რომ ამის გარეშე საზოგადოებრივ წინსვლას წარმოუდგენელია. ანუ ამ პერსონალურ მხარდაჭერაზე არ არის საუბარი, თუმცა ნიკა გვარამია პერსონალურად ამწუთას აი ამ მოცემულობაში ამაგრებდა იმას, რომელიც იყო ყველაზე კრიტიკული ხელისუფლების მიმართ. და პერსონალური შემქმნელი და ისა დავარქვა თუ არა პერსონალური სულისწიება მასზე, იმიტომ რომ სერჩევითი სამართალი ოხედავს, საჯარო მოხელეები არის ჩვენ სახელმწიფოს კუთვნილი ქონების უკანონო განკარგვისათვის და კერძო კომპანიის მენეჯერს ოცანციან და ასეთი პრეცედენტი საქართველოში არ არსებობს. შეიძლება მართლა მაღალი რაღაცა დემოკრატიის ქვეყნებში მოუძებნოთ პრეცედენტები, თუმცა არა საქართველოში. როცა ყველა საქმე, რომელსაც მედიაში დაზინებით ითხოვს გამოძიებას, არის თაროზე შემოდებული. ეს არ ამატო მედიის საქმეები, არამედ ჩვეულებრივი მოქალაქეების სასამართლო დავები და სამართალდამცავი წოდებები. საერთოდ არ ინტერესებიან და ამ შეჩევითი სამართლის გარემოში ნიკა გვარამიას თუ ასეთი ქვეყნისთვის დამაზიანებელი განაჩენი ჩემი აზრით მეტყოლებს იმაზე რომ ერთის საშინაო პოლიტიკაში ძალიან ისეთი სისის დათესვა მოახერხოს ხელისუფლებამ და რაც შეეხება საგარეო პოლიტიკას, კარგად დაანახოს მტელსაც და მოყვარისაც როგორია მისი ვექტორი და როგორია მისი კურსი. ბატონო, ის სწორედ საგარეო ფაქტორზე უნდა გავამახვილო ყურადღება და ამ მიმართულებით ახლა რისკებზე ნაგებია, აი ჩვენ როცა ვსაუბრობთ, რომ და გვექნის შეფასებები პოლიტიკოსებისგან, სამოქალაქო საზოგადოებისგან, რომ ეს არის ევროკავშირის წევრობის გზაზე განსაკუთრებით საკითხად გადაწყვეტილება. ჟურნალისტების თვალის განახული მაინც საინტერესო იქნება, აი რა რისკები იკვეთება. ჩვენ ვამბობთ, რომ თავისუფალი სიტყვა ძალიან ძვირად ფასობს, ეს ასე იყო ისტორიულად კი ბატონო, მაგრამ ეს არის პროცესები, რაც საქართველოსია, რამდენად უქმნის, რა მიმართულებით უქმნის საფრთხეს, სწორედ იმ მნიშვნელოვანეს გადაწყვეტილებას, რის მოლოდინზე შეხვალაში ჩვენ. კი, რა თქმა უნდა, ისტორია არის და უკვე რეაქცია მოაყოლა დასავლეთმა ამ ბოლო კონკრეტულ შემთხვევას ნიკა გვარამიას საპატრულოს გულისხმობ, როგორც ერთ-ერთ კრიტიკული ფაქტ მენეჯერის და ფაქტია, რომ ეს შეიძლება ხმალკომ სამეცავარმის ფაკუბის ორი, მაგრამ მაწინა გაცხადებული ჰქონდა თავისი პოზიცია მედია ორგანიზაციას და უკვე ამისოდის და უცხო ერთ-ერთი ოპოზიციური ძალის მხარდამჭერზე და ინდევარ და ეს ეს ახლა გაცხადებული ამას თუ აფიქსავს კანონს და ამას შეიძლება იმასზე აფილირებული საშუალება მეცნიერებისათვის, რომელიც ხელისუფლებას ნეფესტების ნარატივსაც მუდმივად ბუნებრივია მაშინ ამ კუთხით თუ მიიღები და ფოსაზისით ხო იქაც შესაძლოა მოძებნა. სწორედ იმას აღვნიშნავთ, რომ ახლა ის უკვე არსებობს, რომ ახლა ზეროი იყო შემოწერები და მათი ძალიან ფრთხილად მიდები უდექნი ამ საკითხს და ვთქვი, რომ ეს შესაძლოა ამან გამოიწვიოს ისო, მე ამას გამოიწვიოს და თუ შესაძლოა ძალიან მისისაც შემოწყობა და ვინც არის გასაკეთებელი ხო იმ მასრო ვიღაცა ნებისმიერ მედია საშუალო და რაღაცა აუკრძალოს და აკეთებს და რაღაცა ეს არის სწორედ ის დემოკრატია, ეს არის სპეციალური საქართველოს ანტისახელმწიფოებრივი და განკუთვნილი და რაღაცა განგრევს სახელმწიფოს კონკრეტულ პარტიკულარ საკითხებს შეიძლება დაგვდგეს რაღაცა აკრძალოს ხო ეს ბატონო
mai ești moda critică, da, asta e da, am angajat și am salubit cu aparat, albați ce am metin ești nou. E da, am avarizat pe nou, pe ce fa, au fac cole, vada și tot cu istorie, e rat, m-a făcut cu tot, talena e critic, e ato, nici nou, vani, o da, e ca isa fac ideea să am organizat și angajat și reportierul de stat, care se pe zero, mori, pe tot, da, e tot, ca na fizic, mai istorie, fizicul este o răspuns, e procedentul, au de nu vă dați pe da. Nația cu prasul list, zineamstorii este centru scanzvane list, mie, nația mie, este interviu, este frate ca masină rostă, am fost cu tine listi trosto, ce e nici cu tine, că am să discuti, că dar cine e mandrom, rusula de la parate, vă dau, ai să tot ferii rusula de la utravier, rusula e nuva, nia damia, nu știți, să avem face, vă dau, viitor informație, ce un coleg de drog, vă dați bine, și avocatul vedea, este Arici, am venit să nu găsesc valid, am venit ca ta profile. O, tot am ajuns la asta, ce faci? Ai venit cu inovanii jurnaliști, din nou procesul, plin cu asta, că vreau să mă duc la Londra, cu asta, că vreau să mă duc la Londra, că am venit la Londra, că rasul în școală, că am ajuns la asta, că am ajuns la asta, acția de poliția voastră, magra, acția de poliția e mobilizabilă cu civilizația, ce n-a fost la Londra, cum asta. Cazul e de gata, rom, ai am, salion s-a văzut în fel de sende, moment evoluat, salion jurnalist. Ara, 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 Măcar, suntem asta, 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 am găsit unul, care a fost unul. Rusul a trebuit să arate că adunăm asta, îmi zicam rost, ca să gada încel. E chiar rusul a luat un comand. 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 E chiar rusul a luat un Asta se organizează ori arăt că au dat un alt impuls organizației ne căcat. Arăt că sunt folosit rodesat alt impuls mocne de bicarialiști de devam, avdaj eratiști de devam, folosit de bici mucridan, magazet care mocartlis televizia, este în transliere, dar cuti sa ati ca nu lovesi da, este manager ma asna, imi zule bici scot ma pagamosaule arăt, rogan economic uri factorii adam scoti. Paralelura cu criticul media sursevit gacrobit în steluba, da, via, paga sa anima sulebit, amărins că vizitema ca o beli, ca să i treba e cosma. Da, era mai da, pe dole izer de bai și risca, dintre subte, da, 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 nu, e sunt folit la analiza, acum, unde, da, sunt clau, că ai arăt să de talis, mai că se sunt stăru canonici, cu se de camuhate, sau suplebi se sunt stăru, da, se zic, am zis, სახელმწიფომ შეიძლება აუგზავოს არც მაუწყებლობა, ნაუწყებს აუგზავოს მაუწყებლობა, თუმცა არ იყოს ეს არის სადავო და საკამათო საკითხი და მე ამ საკითხში ალბათ ამოყალიბებული. იმიტომ რომ მართალი ანტიკონსტიტუციურ მეთოდებს საკეთებს საუწყებლობა და მართალია ჩვენ არ მოგწონს ისი გამოსვლები, მაგრამ
მისი აგრძელვა არის ჩემი აზრით ძალიან ცივი საქმე, რომელსაც უნდა მოეკიდოს ძალიან გონივრულად მაგრამ რა შესაძლებ არს, რომელმაც ამის მიზეზად დაასახელა ეკონომიკური მდგომარეობა, ეს არ არის მართლაც შემთხვევაში ძალიან ბევრი არსი თავის გადარჩენის მიზნით იძენს პროდუქციას სწორედ რუსულ ბაზარზე და ათავსებს საკუთარებს, იმიტომ რომ გადაიცინოს, ამიტომ ეს შესაძლოა არაფერი უჭდებათ. შესაძლოა ამ პროდუქციის შესადენად პირიქით უხდიან ამ პროდუქციის გასათავსებლად თანხას. მე ამას არ გამოვლისხავ, იმიტომ რომ მოძალებულია რუსული პროდუქცია, მოძალებულია რუსული ნარატივი და რუსული დღის წესრიგი. ყველა ქვეყანაში ამას ვცნობთ განსაკუთრებით 2018 წლიდან ეს ძალიან გააქტიურდა. დიდი ხანია ეს პროცესი მიმდინარეობს, მაგრამ უფრო ფარულად და სასკარაოზე, რაც გამოვიდა ბოლო წლების განმავლობაში, უკვე ყველა სეგმენტში დავინახეთ ეს კვალი. ახლა უკვე ღია პროპაგანდას ეწევიან და პირველი ნიშანის გამოჩნდა ამ პროპაგანდის უკვე ქართულ არხზე. იგი ძალიან სავალალოა. მე უკვე მინდა გადისოთ ჯამოთ, ამიტომ დრო ფაქტობრივად აღარ აკავ. აუცილებლად უნდა ვკითხოთ ამ ფაქტორზე საზოგადოებრივი მხარდაჭერა, რისი დეფიციტით აღწევს მედია სამწუხაროდ. რატომ ხდება ის, რომ კონკრეტული ამ მედია მენეჯერის მიკავა არამია დაპატიმრება, ვერ გასცდა იმ ნარატის გასაცხელისუფლებას თავაზობ ხალხს, მოსაწონიათ რა არის ეს სხვა საკითხია. მიკავა არამია სიტყვაობის იქეთ ვერ წავიდა არგუმენტები. რატომ ხდება ეს, რატომ ვერ ახერხებს მედია მობილიზება საზოგადოებრივი მხარდაჭერით? რატო არის ეს სხვადასხვა მხარეს მედია და საზოგადოება რამდენადაც შესაძლებელია მოკლედ? თქვენი პასუხი მოკლედ, იმიტომ რომ მე ვიყვი ახალი საზოგადოების დიდი ნაწილი არის ამ მდგომარეობაში, უბრალოდ ჩვენ თუ არ ხედავთ ამ ადამიანის გარდამოსულს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს არ აქვს საბჭოების განცდა სხვა ამ პროცესების მიმართ, ხო? რაც ახლა მიმდინარეობს და ისინი არ არიან სწორხარის, უბრალოდ უფრო მეტად თანან აი ამ დღის სინათლეზე ადამიანები, რომლებიც არიან სწორედ ამ პრობოტებისა და ამ რაღაცა პოლიტექნოლოგიებისა და რაღაცა პიატექნოლოგიების გავლენის ქვეშ და რაც არის ესე არიან ძირითადად ის სწორედ იმ ტელეარხების მაყურებლები, რომლებიც ნახავს დაბრუნებს და რომლებიც არიან 100% აფილირებული კომპანიები და ჩვენ ვიცით, რომ ეს ადამიანები იღებენ იმ ინფორმაციას, რომელი ინფორმაციისაც ისინი მაგა იქნება დღის წესი, ჩვენ ეს ადამიანები დიდი ნაწილი არ არის ამხნაგა, მესენი ჩანან ძალიან და აი ეს მეორე მხარე ახლა ისინი არიან უფრო მეტიკო უფრო სწრაფად ვინც აზონებს ამ პროცესებს რაღაცა ანალიზებს უფრო სწორად, ესენი არიან უფრო დასაქმებული დაკავებული ადამიანები, რომლებიც რა თქმა უნდა იდეაში უჭერენ მხარს ამ პროცესებს და თავისი საფრთხები რაღაცის დაკარგვის ისი და მე ვიცი რომ მედია ვერ უხდის მაგრამ კი რაღაცა გულში კარგად მაგრამ ნუ არის ახლა რაღაც საფრთხები რომელიც სამწუხაროდ სწორედ ამ საფრთხების გამო გვაქვს ეს მდგომარეობა და დემოკრატია ჩვენთან არის ძალიან მადლობა მადლობა მაინც აუცილებლად საინტერესო აღმოჩნდა ჩვენ ყოველ გვინდა ალბათ ტელეთერში იყოს დიმიტრიგელოვანები იყვნენ და უკეთესი მორალით და უკეთესი პრინციპებით გვესაუბრებოდნენ მაგრამ სამწუხაროდ ასე არ არის და რაც ეხება საზოგადოების განწყობებს იმდენად პოლარიზებულია და მომზადებულია საზოგადოება სიძულვილით და აკეთებით რომ ადვილად კონკავს ყველა მისის რასაც აწოდებენ და ამ პოლარიზებით პასუხისგებლობა ჩემის აზრით მაინც არის ხელისუფლების მხარეს იმიტომ რომ მან შექმნა ეს ყველაფერი ხელისუფლება პროსახელისუფლებო არხებზე არის ხოლოს არ გადის თქვა კრიტიკულად განწყობილ არხებზე კრიტიკულად განწყობილი არხები იწოვენ ხელისუფლებას და პროსახელისუფლებო არხები არ იწოვენ ოპოზიციას ანუ პასუხისმგებლობა უპასუხისმგებლო არხებს თქვა ხელისუფლება და არა თქვა სხვა მისი ოპონენტი რომელიც მოკონტა ამ პოლარიზებას სწორედ ამაზე უწყობელი ჩემი აზრით სადისკუსიო სიტუაციები გაქრა და პირდაპირ კონკურს პროცესია საზოგადოება ყველა მხრიდან ისის სიძულვილი. ვაბრუნდება ჯულოსია აქტიური და ხუშადია. მედიაერება ასევე გააძლიერებს ალბათ კრიტიკულ აზროვნებას და სიტყვაობის მიღმა იმის დანახვას შეუწყობს, რაც აუცილებლად უნდა დაინახოს. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და ალბათ ყველას გამოწვევა ეს, რომ სიძულვილი შენა ჭარბად წეს და პირველ რიგში აქ უნდა იყოს მედია ფულად, რადგან ჩვენ გავფილტროთ და ჩვენ არ ვიყოთ ტირაჟირების პროცესში ჩართული, მედი თუ შენი მედის გარეშე. ძალიან დიდი მადლობა, იმედი მადლობა, ცოტას მაინც დასტაბილიზება ამ მიმართულების ჩვენი მდგომარეობა, მედის მდგომარეობა და მომავალი ანგარიში მაინც რასაფეროდოს საერთაშორისო ორგანიზაციის რეპორტერების საკრების გარეშე უნდა მაინც საიმედო იქნება. მადლობა ჩვენ, ჩვენი საინტერესო პასუხებისთვის.
ამე ჩვენს მაყურებელს ვეწერენ ჩვენი სტუმრობდნენ ჟურნალისტები მაია მეტროვაძე, რედაქტორი საზოგადოებრივი პრიმა უცხოელი ავტორი ტელევიზიასა და რადიოში და ნაგი პროვარეხლესული 10 მეტრის ანალიტიკოსი. Rata arătrulebe, se mă cauze funcția, acum este trulebele de asta, mă cauze heli suflebe bi. Rota, acum este da, medii se da, suflebe sau suflebe. Jurnaliste vise sa folbe. Rogur paste ba, că nu este significativ din ale politicului procese de, dar asta este leba, mă cauze anet moutanos. Am să te trebuie să obre, ca la Ekaterine Simakovicesan, democratii indexi, ca acolo să am dobit sau nu de mare, și te mă guiesc să te gapere să te, ca la un studiu, ca la un studiu, ca la un studiu, ca la un studiu, ca la un Sărăul și dovitam, o că s-au nobit, nu acolo, dar să vedem a doua măsăriți. Pada că nu e ca pe mine, pirul rici, s-a interesat, cu un logor a pasat, cu havaria cu managerii pe darul sau ieri cu ochiul generalul directorului, dacă au existat, arise, s-a mai slăbrit dava, cu etaris instruistodii, arată jurnalistul în hedau, și cu etaris cu clădit, moma valcan, respectiv și abdebu rici, s-a dat afirit. Mesajul tău colegii Svartov, Holmeram, Gavolodul, Sasamakul, Gadatvatile, dar avit ischo, Rogurda, Sabuta, Musamakle, Mesajul, Gadatvatile, da, am ischem de Gamolka, Holme, Azri, Magram, Aris, Holme, Salke, Ulu, Sem, Kolbi, Rodusat, Tavi Danu, Sanam, Gadatvatile, va ischne, va Gamolka, Rebuli, Aris, Askara, Rom, Serio Zulik, ischne, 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 va Am văzut poate că vă sunt dacă o fi rebit. Așa, vizi citron, Mica Guaramia, arit, heli suplebit, principiul, o lezem oave oponentis, da, o leze criticului, da, o leze didi, efecti didi în media sa solebit, televizii, hâmpoaneli, dar o deset, asetul e adamionis, nimat, mindinarov, martin sa duleva, da, mas, da, echiseva, pasul hâzgevloba, ei, gadatvatile va arunca o vedere tare cu ipotiza. Ce n-am să perisiră de vicile traro, pitona is muhli, romeli, patatori, sunt samatlem, gadea calificira, procuratura sa muhli de obraz, sunt samatlem, sa muhli gadea calificira, nu sunt medeva, ari, bundovani, is muhli, arari, armii utite, concretul danasa ulicema de lobate, arame din zileva, se fadele lobatron. Scoadă-sua tipic medebebi muacțiu, am de-a năsaulit categoria și da, de-a năsaulit în astăr, arari ca încredat birogul, rogori concretul la drumenic medebe să-i zilva am ultimul accept, da, acestui muhlit s-a putoze, ca de cualificire buli, da, bundovani muhlit s-a putoze, se upa da, am muhlit s-a cualificire buli, la zi, da, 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 Tavi Tavad, Iskmedebat, Romelsat, Romelsat, Dadga, Nica Guaramia, asta e ce vorba. Tavi Tisina, Tavi Tamokala, Kosana Klebrivida, Arab, Tisina Klebrivida, este Daniel Seriozu, Iskmedebat, Iskmedebat, Matsoris, Iurita, Distrasirom, Ramdenat, Seriozile, Bodaro, Sajpote, Tisina Klebrivida, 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 Ați tavari da, adică, arunda, ascendez, ești cu ce da. Ce am făcut, sunt calificații de dat trebuli, sunt un dan, cum e de dat trebuli, ce am de bucă, o lăzăm astri, am muhlit la tortul, o lăzăm astri sau zeli, ca muh în obit, ca astri, am făcut, da, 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 Iba că nu da, e tare devreme, ube, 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 Ara politicos, politicos, nacreba, ce-a făcut la Damianescom, nacreba, dava, nacreba, triste, de scolo, gura, face, raportul se bia, e ca, e ca, se izleba, perspectiva, ca, a fost Europului Democratic, în Europa Centrală. Este să aritualtrăm acest proces de bine, o putat mă credeți, în Europa, gazet. Și cum vedeți, așa am situația și rău, de fapt,
ხელისუფლება ყოველდღიური საქმიანობით, ყოველდღიური მოქმედებით უნდა ამტკიცებდეს სწორედ ევროპულ ღირებულებებს და მიერთულებას, უნდა ამტკიცებდეს იმას, რომ დემოკრატიული წესით მართავს ქვეყანას და ამის საპირისპიროდ ჩვენ ვიღებთ რას, რომ კრიტიკა არის როგორც სასამართლოს დამოუკიდებლობის კუთხით და სასამართლოს მართავს პლანეტა არის სერიოზული პრობლემა, სერიოზული დაბრკოლება ევროინტეგრაციის გზაზე. Ხედავთ, რომ პარლამენტი იმართება ერთპარტიულად და ამაზეც ძალიან ბევრი საუბარი შეიძლება, როგორ აქვს მნიშვნელობა დაკარგული ოპოზიციას, მიუხედავად იმისა, რომ 12 პარტია არის პარლამენტში წარმოდგენილი და საკმაოდ მძლავრად არის რაოდენობრივად ოპოზიცია, ოპოზიციის ბერკეტები, ოპოზიციის დაყენებული ინიციატივები არ განიხილება, არ არის მხარდაჭერილი, კონსენსუსის პრინციპი არ მოქმედებს. Საარჩევნო მიმართულებით, ხოლმე დავინახეთ, რომ უკან წაიღეს საარჩევნო რეფორმა, გაჩერებულია კონსტიტუციაში ცვლილებები, ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და წევრები დაინიშნენ წარმისელის შეთანხმების, ეგრეთ წოდებული ევროკავშირის მედიაციით მიღწეული შეთანხმებისგან განსხვავებული წესით, უკვე კონსესუსის წესი, რაც იყო ამ ქვეყნებიდან გამომდინარე მიღებული პარლამენტის მიერ, თვითონ ამ ხელისუფლებამ წაიღო უკან. Და ამ ფონზე ხა ჩვენ ხედავთ, რომ ეს პროცესები, ინსტიტუციური პრობლემები და ინსტიტუციური სისტემები დემოკრატიის გამოიხატება სწორედ დანიასეთ საქმეებში, ხო, როგორიც აეხა სულბოლო არის ნიკა გვარამიას საქმე. Და ამიტომ ეს რა თქმა უნდა თავსახად უარყოფითად მოქმედებს ევროინტეგრაციაზე. მე ვერ გეტყვით, რა გადაწყვეტილება იქნება კანდიდატის სტატუსის მონიჭებასთან დაკავშირებით, მიღებული ეს უკვე თავსახად პოლიტიკური საკითხია, მაგრამ როგორ თანდათან ვიმედოვნებ, რომ კანდიდატის სტატუსს საქართველოს მიანიჭებენ მიუხედავად ყველაფრისა, იმიტომ რომ დღეს ასეთი გეოპოლიტიკური ვითარება არის ცნობილი მოვლენების და ვითარების გამო, თუმცა ასე გარანტირებულსაც ხო არ არის ეს ყველაფერი, მაგრამ რომ მოგვანიჭონ კანდიდატის სტატუსი, ჩვენ არ უნდა დაგვაწყვეტ, რომ წინ არის გაწევრიანების პროცესი, ხო, და აქაც რამდენადაც სწრაფად მოახერხებს საქართველო, რომ აუწყოს ფეხი უკრაინის, ასე ვთქვათ, იმ გზას და იმ სისწრაფეს, როგორც უკრაინა ან მოლდოვა გაწევრიანდებიან ევროკავშირში, საქართველოს მოახერხებს იგივე სისწრაფით და ზუსტად იგივე მხარდაჭერით უკვე წევრის სტატუსი მიიღოს. ეს კიდე ცალკე საკითხი, ამიტომ ამაზეც უნდა იფიქროს ხელისუფლებამ, რომ მხოლოდ კანდიდატის სტატუსიდან გამომდინარე კი არა, წევრად მიღების საკითხის კითხვის მიზნით. კი ბატონო, მაგრამ ბევრი გამოწვევა გამოწვევა და რაღაც მაინც პოლიტიკური გადაწყვეტილების იმედაზე, ხომ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. კი, ორი მიმართულებით მინდა მოამეტებინა მაინც პოლიტიკური გადაწყვეტილების იმედაზე. კი ბატონო, ახალგაზრდა კატერინა ლევანდოვსკის ნაცვლად კიდევ სხვა სიტუაცია იქნება. კი ბატონო, სამხალხო საზოგადოება უკანონო ფარული მოცემა მიყურადების შესახებ განცხადებული ინფორმაციაზე მიმდინარე გამოძიების პროცესს კრიტიკულად აფასებს. გამოხმაურება იყო ერთობლივი განცხადებები, თვლიან, რომ თბილისის პროკურატურის რეაგირება არაეფექტიანი იყო, მიზნად არისახავ სამართლებრივი შედეგის დადგომას. ბევრი ინდიკატორი გამოყვეს მათ, რომ არ არიან დაკითხულები, გამოკითხულები შესაძლო უკანონო ფარული მოცემა მიყურადების ობიექტები, მსხვერპლები, ანუ არიან გამოკითხული დაუსაბუთებლად, მათ არ მიენიჭათ დაზარალებული სტატუსი და ასე შემდეგ. მოკლედ, ბევრი კითხვის ნიშანი გამოიკვეთა. ეს რა ტიპის გამოწვევა, როდესაც ერთი წელი და მეტი ხანი გრძელდება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის ფარული უკანონო მოცმენა მიყურადღება, რაც ასევე არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი. ამ მხრივ რატომ არა გვაქვს პროგრესი? ჩვენ როგორც ესეთ პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული, სასამართლოს დამოუკიდებლობაზე თუ კომპეტენციის და პროფესიონალიზმის ნაკლებობაზე თუ აი ამ მიმართულებით რას ვიცხოვთ? როცა ქვეყანა იმართება ერთპარტიულად და ამ ერთი პარტიის პოლიტიკა არის მოცმენა მიყურადება, მოსამართლეებზე ზეწოლა, სეკრებების ძალადობრივად გასვლა, ჟურნალისტების თემა, როცა ასეთი არის ამ ხელისუფლების პოლიტიკა და ეს ხელისუფლება, ეს პარტია არის ერთპარტიულად გადაწყვეტილების მიმღებით, ერთპიროვნულად იღებენ პარტიის სიგნითად გადაწყვეტილებას,
Rătma unda, acest instituție, discutând cu maștorul procuratura gămuzieva, gămocale buliare, toate caiam partidist, politicist, cătare discutând, cum zâlion de vreitalia, sau vreo primăzerom, procuratura are politizire buli. Procuratura, ele de năcale bătse, ho, amtle bicanul lo bătse, reforma, de aici, să facem să amuncile buli istoria, și procuratura, ciclul arsese via reforma, randenime fasaduri, masăcat organizațiuli. Organizațiul gada la gevațul atalcrito, tavari procurorii coda, han generaluri procurorii magrama, ala sobrivat, procuratorii stenosi, ara periari, cine boda, sasana cu scandal colebit, parlamentul scandal colebit, procuratorii, sikmi s-ar trebui, reforma, se pogubile, armovidine, microgori paralelom, comare oba, politicile discuții, procurorii, unde nu s-au obținut neutralurat. Politicuri greșește strigit mirhebit, arunca se bădă, gamuzieva, sacrăbit, mă vreau ce-am făcut, dacă nebisnierii sacme romlis nimătăți ari, să zăgă de obrăvi interesi romlis nimătăți, ușcăți nisnebit gazda, îs hvdeba politicuri greșește strigit, marcheli partii, interesepții excela, taroze ari se mădăbuli gamuzievita procuraturis mier, și sunt folosi an zania nara efectura tarif gamuzievului. Așadar, etarii ex-partiului Marcelobis Cedegi s-au stăcat rădusat am ex-partia, gavlena, cuvăla instituția de romelii sundării cost eșit aia mergi partii ca în damul pirebel de mas unde a controlebdeți, nici dar vorbim sundării băiundeță, mas unde a găbinebdeți pasul arăstorii arătanonieri vocandereozii sunt. Așa de bine, dar în mărcă dai domnul Cichon de Dagi, dat mai hidropată vreo adagarari, on a islăvăt unde Cichon, evlocații lui Sumaglesit, amomazionist, ce de borelit danspate, băze, trenisit, amiște, să fără, mărbrisosu, să fără, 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 tu se fii în ambele mohmede, dar magram, astfel este hot sancție de sacrule, dar rom sancție de efectul bardai cargos. Astfel este hot sancție de sacrule, dar se face de bisecu ca în sobul, ratom gahda ucile de lume, mai este aroma de nele, mi-am sira metcoa. Cum se face barogoria? Se dau să, icoi se dau că este via, istrice, birom, se stăzua, sacrule, solicitule, ban, padauhuia, vector să. Arăvistă, dreistă, sacatolul stelii sucleba, tot nu liderăvistă, gverdii, când gădăți totile băsii, răsat sancțierii de Ucraina, să-mi sarbete răfie. Așa rugur a facet, rugur gaiți este. Ce nu oala în zalean gărgă de amină fătă, nu ca cum să zică deoba, ovăl drii urat fădă, ovăl drei, ce nu virvize, taiam realul băsii, rodeșat, cartul iosebit, stelii suclebit, gândcă de bebi, are încălă să zică două bici, când obiect se vreo integrație să-mi dacă o fire bici, mă vreau mi se nici să ar făcări să organoiți, ani să ar făcări să se hodrebe, se făcă a pe ben proda sau urc, gând ca de bici, a uda să ure ben mat proda sau urc urc, hați în care în garcă o să ar făcări să organoiți, mi s-a făcut gădă spările bici, mă vreau, cu atât mi signit, idiue, poziționile bă, capule sunt discali suplebă, tare alt. E tare în holul gând ca de bici, Acă sau baria imazero, fel-i supleba, ce sunt de acțiune, ne vedem, doamna Gerebe, ministra Feba, Eurocalcisti, gata, vrea nebita, Euroatlanticuri, nima culebi. Doamna Gerebe, ministra Feba, unde ai sunat? Ce nu? Ver, ver, da, var, unet, da, sau le simasiva, absolut, rog, de dimit, au nici acum copile, Eurocalcisti, gata, vrea nebita, o latina pirova. Este așa este iluzia, ro, finem am scriseva, da, sunt talent, dar e problema cu democrație, cu oameni, cu plăbiți, cu imaturi, ce n-am mai spus. Să zicem, verba cum a copilat, rațen, da, bațen, da, sau le presa. Eurocalci, se sare, rom, da, da, mă gerebeli, n-am duini, mi strafeba, roda sa urida, mi strafebi ce ne va rog să izleba, el ce-mi creu, imit rom, congratul gazpotine versu, poziție, da, uite, cum ha, ce-a fost o vizită, fără, ne magram, cu ecran, stigni, zalean activurat, viscat reforme, caradan viscat sa sa nato reforme, uvat, hela sa gamla hotele, sa arsenos sistemis reforme, sa arsene, pozicionile vite, stiga gazpotine versu, ho, anu, amit unda davat, nu, ta sa greșuen, da sau lecirom, n-am duilat, aram holosa, sa zgodă de grand holosa, da sa gădia. Aram holosa zgodă, da, heli suflebat, ministrapit. Da, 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 da,
oficialii sunt abat arătând că este o rețetă de cuvânt. Maglobă, că în jalen didi maglobă, s-a interesat interviul, s-a interesat măsurile. Maglobă. Dar când se dovedește că niște mari au ecaterine stima cu rizele democratice indexi, că acasă o cam de obicei de mare. Așa că în cele de zi, în cele trei bătăi mici ale revoluției se vor dispare băieți. Tu ale tu arsuri de arsuri, majoritatea deputaților se va măsura. Avem să trebuiască să facem centralul să arsuri o comisie de regional politic să dați smartul de comisie să pierde limitele de care dau tira parlamentul să facă discuție în istorie cu anum proiecte. Să facă o arsuri o codexie, să adgine brusc smartul de codexie, vele vede ce tare sau bază. Deputat Gura Matearasului Gama Codexie, le dăm folos cu ale dure arsuri de codexie de arsuri, să trebuiască să vedeți ucleba măsulăbii datării tarif cerceva. Dacă vă gândim la asta, în sensul ăsta, cu romelii mei s-a trebuit să facă aldeva, cu ale dure arsuri, am ucrebuli majoritarii teoric născut. Am acționat și gama trebuit candidatul ucleba măsulăbii să vadă, unde da ipos, centralul s-a arsuri o comisie fier, s-a bolos, se mageamă de ochi, oficialor vor cuvânt de gama făcut, mă vedeam, este un mesaj pentru statul român, municipalitatea este statul român, cu ale durațiunii arceului teoric, și cu ale măsurării sunt obișnuite cu ceva. Cum s-a izbit pe statul arceului? Da, erisit, am izbit vadem de sectorul de statul, sectorul de statul, și sectorul de statul prerogativă este neba. Nu e la vârsta poziției să se amasle vreodată ca o masle venită politicul a mizan să ușonele ucrăi cu de. Mai grea mă rai să ușe tot inițiile buc, anun proiect, anună să vă sugeți de obi care te velia. Anun mă culebit, riscă de da am cele de două pe mers cu etes, ca de tonu Magda Popiasului, și mă culebit portalist, curul a zis redactorium. Așa că am cele de ca de tonu Magda, Maglo da, inițiul drum, o pasocat, trebuie să fie tot. Pirul riscă mindea că e tot, ai celem popularul e naze, celem gata de bat, anun e vizion gând folzit, Marti, la drum, au spus, sunt mă culebit. Ar trebui să expulile pe anunții, ca să nu spunem să răgau oarece. Răgăm să facă partiu interese morgebua de expulile pe. Mă gândeam, deci de la cel că eu ne-am bine doar partiul interese morgebului, s-am păsarat, dar dacă un pic de la cel mă gândeam, cum a fost, să gormă uit arăs, n-a fel partia, s-a trebuit. Rațul de bebe a fost adegnele. Ai gingara pe romelii să dacă ne știm gata gamacevului candidatii, dar romelii sper gata ce s-a trebuit o să vrei, încă vă misi ușa domnul să le vizionă, va vă așteptă. Inițiam urm s-a trebuit o arveri credeva, o poștii soi că trebuie să amă. Eșa Damiani, gata s-a trebuit o să vrei, inițiam urm Cesco, Mucue, ca ușnistin, apreuștiu, arăspăștiu, cu atreșa misi, se mergeam de liocne, romi sa si sari camacebule. Gingara de trei smonacene de cicneva e ca desi deputati, Felisa Cartolo Sacrevul deputate stori, sam oria ca stamut daru adamian stori se ca desi, romi sa Sacrevulos ucleba musile, Sacrevulos sasmoga, nisi ucleba musile, smoga, sardace seba. I cicneva e ca desi. Gwetneba tu ara analogiuri sunt hovedi, i moșcicli zgan noloba și zaz, tak regulorna unda i funcționi, veno ara vinci. Magram, dreis monacenebi, tati arom, e sile bebi, ginga razi, zgamu aris negabuli, stored, da, ara vici se zgamu in tomro, magali zaz, analogiuri probleme bici inașe zgas, s-a trebuit, da, încă s-a întâmplat, dar nu vorbim urgat de trebuie, dar s-a făcut să-i sufle de parlamentul are. Și da, bine, și de lucru de gălțare ca riscări, cât m-a făcut ideea să rândem de așdară la acest pacte, de albăt anul de ne lia, Israel, Israel, magali să-i opoziții, să-i interese să-i cofilico, ca viață cu ele vedea, dar vor fi el de vădă astăzi, anul de ne lia, nici de adere, dar în cudele fostului salut, anoni, cu soluția moțelul oba, dar să mondelno moțelul s-a trebuit. Bucleț, politicul nebazea, nibumolida, politicul nebazarista, rahatnare, dacă se revolie, zgadă cu toate legate, home, cu toate legate. Ai spus mai tot obiți ideea, am venit că nu îndeva, am zis anul de rom cu toate. Bună vreodată, că îndeva, în tom rom, irul de un taură și s-a trebuit să se dau în ucleva, nu se legat. S-a trebuit să fie măsurat și pierdat în periarom, e s-a rismat în misiul fără măsurat. Să-ți spară parlamentul, uzgudau
anșaierte doamnă traga sustava musulă, dar tău să o stadie este adilobrăcit matologaze, cealien sudat măcnădeș. Nici tu roșa, ne gustim matara sustavu, se este fada, ce na, colegi ma sară, fară, samtarogu se torga. Rom, gaiare suara, municipalitate tan, una de satrabului tan, consultații arat, sau de buleva, este rata, echil neba, ce arare, ce on se este buleva, Europul Cartea, ce am dreptul să facă obicei, ca să dă bună brilioară, nu am Cartea Simicii, ca să văd să vii la strom, colo de oficialuri, documente, gădă să o să vii. Am Cartea, ce am dat sual de bulă, dar gaviară, am doar să fac este viață, dreptul să-i mă colo de sală, de să fii zgudeza, mi se ucleba măsile, dar ce am, e să mă se mulă, Nu mă ceva ce le spasă pe ecorom, zogădă că vă fiți absolut consultație bi, cu a trebuit să cantă, zogădă dar și lucru și nu totul ăsta. Ne tare are spasă pe. Am aș fi zogădă și să vă nu știu să-mi s-o cmida, mă fi cantă mă doar, mi-ți nu e cantă bia. Deci forma lăba, fiscos, magram, radamu cu de buleba, ca ca ce o parlament, de centralul ce îl suflă, să adgi lucru și nu totul ăsta, nimar, a cădăm, galiem ca fi ăsta. Care sunt dară interese practic probleme și matologii? Care sunt dară interese tramosa vrebebi? Ați mai sapăta rupleva măsulevă ca? Da, mi-e mai gând forțele vă ca. Partii am dat pe taro micosa, se e nu-i domnul mai problema e cnebat, mai confortul zona e cnebat, că care sunt dară interese ca să ar fi lucruri și matologa, da, să ar fi lucruri mă sa hleoga. Că da, mă dădui probleme în micosa, mi sa fi sunt în acest ceva, însă mă cauți să văd de vise, să văd de vise de nume. Atunci, am canon proiectic, am vreun edit moșta. Dar ia direba, ia direbi să scoală barda utova inițiatorma oponentes. Ale noastre, să arată damale canon proiectic. Să arată bagajete. Capul, tot cu ei ne dis ne sovit gasel la vreodată desinformația. Am scăzut și dacă ți de dumne voda. Შემდეგ მინიმალური ინფორმაცია გამოჩნდა კიდევ სხვა მედია საშუალებაში, მაგრამ თავად კანონპროექტი ასე დარჩანდა და მათ შორის არ ჰქონდა პარლამენტის საპროპოზიციო აჯანყება. უკვე დაღმოვაჩინეთ, რომ უკვე სადღაც 11-12 მაისს 4 მაისს ჰქონდა თვითონ აპირებული. ანუ დამალული იყო კანონპროექტი. იმისთვის, რომ რაღაცა როგორც ჩანს ეს მღელვარებები ნაკლები გამოიწვიათ და გვიან-გვიან დაგვეწყოთ ჩვენ ამაზე პროტესტის გამოთქმა. Აი და დამოკიდებულება როცა არის რაზე უნდა ვიღებარო. აი ოპოზიციის როდეს მინდა აუცილებლად ვკითხოთ ხალხ ეკონომიკ და რამდენად პასუხის მიღებლობით ეკიდება ოპოზიცია საკუთარი ამოცვლის ნებას სურვილს, როცა არ მიდის ხომებზე ხო ბათუმის საკრებულოს ეს ძალიან თავისუფლად იყოს პროცესი, რომ ხან ერთი მხარე არ მიდიოდა, ხან მეორე მოითხოვდა ჩამისმას კუბომისა, მოკლედ საბოლოო პრობლემა იყო ფორუმის არარსებობა. ამას შემდეგში ხალხის მიერ არჩეული საკრებულო ხედავს, რომ უფუნქციოა და არანაირი გადაწყვეტილება არ მოქმედებს პრინციპში. ოპოზიციის პასუხისმგებლობის ნაწილი, ნაწილს როგორ აფასებთ, რამდენად ხელისუფლება ბუნებრივია, იმიტომ რომ ხელისუფლება აქვს გაცილებით მეტი პასუხისმგებლობა, მაგრამ ეს ოპოზიციას არათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან. Თუ ბათუმში ოპოზიცია არის ბოიკოტის რეჟიმში, იმავე სენატში ხელისუფლება არის ბოიკოტის რეჟიმში, იმიტომ რომ იქ ოპოზიცია უმრავლესობას ხო? Ანუ ორივე პრობლემურ მუნიციპალიტეტში ხელისუფლებაც და ოპოზიციაც იდენტურად იქცევა. Არცერთი მხარე არ წავიდა შეთანხმებაზე და დათმობაზე. მე მეცნით, რომ ბათუმში ცოტართული ვითარება იყო გამომდინარე იქიდან, რომ ის ადამიანი, ვის გამოც მოუწია ბათუმელას სვალედური არჩევნების ჩატარება, გარდაიცვალა და გარკვეული მიზეზები, ხო, კი, გარკვეული მიზეზები და გარკვეულ ზეწოლაზე ლაპარაკობდა ოპოზიცია, ხო? მეცნით, რომ წინაპირობები ცოტა განსხვავებული იყო სენატისგან, მაგრამ ამის მიუხედავად არსებობს მოქალაქის ინტერესი, ამომრჩევლის ინტერესი, ქალაქის ინტერესი. ბათუმი არის რეალურად მეორე ქალაქი, ხო, საქართველოში, იმიტომ რომ ის არის ავტონომიური რესპუბლიკის დედაქალაქი ამავდროულად და ბუნებრივია მას პოლიტიკურადაც დიდი დატვირთვა ემიჯება. ამიტომ მე მგონია, რომ ოპოზიციასაც უნდა გამოენახა საკუთარ თავში ძალა და გადაედგან აბიჯებთან ამ პრობლემებს.
ჩვენ გვაქვს ევროპული გამოცდილება, ძალიან კარგი პრაქტიკა, როდესაც გამარჯვებული პარტიები საკრებულოებში, ადგილობრივ თვითმმართველობებში ინაწილებენ თანამდებობებს მიღებული პროცენტების შესაბამისად. შესაძლებელი იყო პრეცედენტის გადაწყვეტა, თუ ეს მათ პოლიტიკურ ნებას გამოხატავდა. Dreptul realurat, guați, randomarează, ho, randomi mehanci, s-a trebuit să uflevan masmere la talcea, eu știu că gauara s-a trebuit la, eu nici n-au fost municipalități, unde se mă iubă, în s-a făcut să se vorbă, dar se îndegă cu rigare și a fost nimic ce a dat. Ei s-a arătat, ca tu l-o snebasta, e spulile de victorie, da, nici o muanza, dar horor, e sa aici l-o s-a uitat. Magran, meu rămpe, meu picrobrom, radgan, politicuri, prezisi, argani, mucura, ის ვერ განიმუხტება ვერც აი ამ ცვლილებების შემდეგ. Და უმჯობესი იქნებოდა, რომ ვადამდელი არჩევნები, რიგარეთი არჩევნები ჩატარებულიყო და ბათუმელებს კიდევ ერთხელ მიცემოდა შესაძლებლობა აერჩიათ საკუთარი ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო, ვიდრე აი ეს თავს მოეხვიათ ეს უბრალოდ ვიქნებ, რომ არჩევანის უფლებას უზღუდავენ ამ შემთხვევაში ამომრჩევლებს. Ce Anu senatii cu opoziția problema mă ugoarde, da, opoziția da uge, dar facem și felul suflăbit problemi și mă ugoare, da, să fac. Ai, arari e stori da mă de principze, principii soari, cât mă să lovi, principii irgola, e semnul la fiță, mă ori semnul la fiță. Ori vă să arpe în torul, domeniul ca partii, iar, că partii, dar mă genul, problema mă ugoarde, și din madlova, așa, cât mă să lovi, așa, de văbat, o nebo, ხელისუფლება შეხება და ოპოზიციასაც. აი ხალ გამოცნდება ხელისუფლების გამოვათვარა შეთანხმებაზე ამ ხრი ოპოზიციასთან. თუმცა კიდევ ვიმეორებ ძალიან სამართლიანი ფაქტი იქნება ეს. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენა თქონდა მივადენო ხალხის ამ პროცესს. მადლობა ამ განმარტებებისთვის. დაგემსჯობებით, ჩვენი სტუმარი იყო მაგდა პოპიაშვილი, თვითმმართველობის პორტალ დროა.gr ის რედაქტორი. ასეთი იყო ეს ჩვენი საქმეი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ხუშობა და დაგემსჯობებით. Thank you.